გოგა ხაინდრავა ჩვენი განაცემის სტუმარი გორძანდები გოგა მადლობა ღმერთს როგორც არასდროს წელგამართული და სუვერენული აბა მითხარი დღეს რატო ხარ როგორც არასდროს დღეს ივიტოვა როგორც არასდროს პირველად საქართველოს პრემიერ-მინისტრის პირიდან მოისმინე იმის შესახებ რომ თურმე ამერიკის შეერთებული შტატები არასრულებს თავის მოვალეობას როგორც სტრატეგიული პარტნიორი და თავის თავს ცნობს სტრატეგიულ პატრონად და არა პარტნიორად და ამას ადასტურებს ის უამრავი ასე ვთქვათ მისი ყმები ვინც აქ არიან და პოლიტიკოს ქართულ პოლიტიკოსებად ასაღებენ თავს. აი თავის დროზე ვიძინამ რო თქვა რომ შუა უნდა გაიკრიფოს, აი შუა გაიკრიფა, ცალსახად ჩანს. აქეთ არის დიდი ნაწილი ქართული საზოგადოების უდიდესი ნაწილი. ხო, უდიდესი ნაწილი, რომელიც ცალსახად ასე ვთქვათ ემხრობა და მხარს უჭერს და უხარია და ეამაყება რომ ეს ქვეყანა ფეხზე დადგა როგორც სუვერენული დემოკრატიული დამოუკიდებელი ქვეყანა თავისი ინტერესებით თავისი ხმით გინდა ევროკავშირში გინდა ეუთოში გინდა გაეროში გინდა სადაც გინდა იმ პრინციპებიდან გამომდინარე რა პრინციპები შექმნა ქართულმა კულტურამ სახელმწიფოებრივმა ტრადიციამ და ასე შემდეგ მეორე მხარეს არის მონები მსახურები dolaris euros khandakhan imisits ki tugrikis imitoro is iseni kho gamochnen taiwanchikebi chventan es tsqili taiwanchikebi da mat garshen kho es gaikrifa qualaferi da absolutert natla chans rogorc arasdros kargi vitareba imistvis ro nebismeri gonieri adamiani imizda miukhedevart moçons tu ara shalvaramishvili da goga khaindrava tu is vtkat kartuli otsneba tavisi ojakhe kho moçons kho uqvars თავისი შვილები, თავისი მომავალი, თავისი სამშობლო თუ უყვარს ცალსახად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომ ეს კლოაკა უნდა მოშორდეს ქართულ პოლიტიკას ერთხელ და სამუდამოდ. ეს მსახურები დოლარის და ევროსი, ეს ადამიანები, რომლითაც არაფერი ქართული არ არსებობს. Და დღეს ამის ნათელი მაგალითი იყო რა სიმყრალი ატყდა როგორც კი ირაკლი კობახიძემ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა შეადარა ერთმანეთს როგორ იქცევა სტრატეგიული პარტნიორი ჩინეთი თავის სტრატეგიულ პარტნიორ საქართველოს და როგორ ეპყრობა ამერიკის შეერთებული შტატები. Და მე კიდევ ორ მაგალითს დავამატებ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჩამოვძანდა აქა და აი ამ სადისტს ამას ამ საბჭოთა წყობილების მერე და გერმანული ფაშიზმის მერე სადიყო ესეთი წყობა, მე არც კი ვიცი, რაც სააკაშვილმა ჩამოაყალიბა საქართველოსში და დემოკრატიის შუქურა უწოდა. Არც ერთხელ, არც ერთ წარმომადგენელ სამ ქვეყნის თავად აზრად არ მოსვლია რომ თქვას რომ ეს შეცდომა იყო. არავითარი დემოკრატიის შუქურა სააკაშვილის შუქურა იყო სიბნელის, სიმყრალის, ძალადობის, გარყვნილების და თვითონ მისი ცხოვრება, თქვა, პირადი ცხოვრება, ოჯახური ცხოვრება, სახელმწიფოებრივი ას მოქმედება და ამ შემდეგ ყველაფერი მაგაზე მეტყველებს რა. არასოდეს მეცაც გეტყვი დღემდე ცდილობენ რომ ეს ბნელი ძალა, ეს გარყვნილი ძალა მოიყვანონ დააბრუნონ საქართველოს ხელისუფლებაში და მე არანაირი ვალდებულება იმის რომ კორექტული ვიყო ვიღაცის მიმართ არ მაქვს. მე არც თავრობის წევრი ვარ, არც პარტიის წევრი ვარ, არც არასოდეს არ ყოფილვარ, ხო? თუ ვიყავი თავრობის წევრი, იმიტომ რომ ემსახურდებოდი ჩემ ქვეყანას და არა იმ ჯგუფს და არა იმ ადამიანებს, ვინც მაშინ ხელისუფლების სათავეში იყვნენ და სულ დაპირისპირება მქონდა ზუსტად იმის გამო, როგორც კი ხდებოდი, რომ ამ ქვეყნის ინტერესები და იმ ჯგუფის ინტერესები, ვინც იმ დროს ხელისუფლების სათავეში იყო, ერთმანეთისგან ასე განსხვავდება, იმ წუთში ასე ჩემი პოზიცია განმისხადებია და მაგაში არა, მაგრამ მაგას არ მე როგორ შეიძლება რო დღეს როდესაც არის შესაძლებელი რომ შეადარო ის რა მდგომარეობაში იყო ქვეყანა 2003 წლამდე 2003 წლიდან 12 წლამდე და რა მდგომარეობაშია ქვეყანა 12-დან 24 წლამდე როგორ შეიძლება რომ ამას ვერ ხედავდე ხო არა ყველაფერი კარგად ხო და მაგაში ეს ამას რომ ხედავ და მიუხედავ ადამიანსა ისე იქცევი როგორც დეგნანი იქცეოდა აკა ეს მაგრამ ის დეგნანი იქიდან პირდაპირ სპეცსამსახურიდან იყო გამოგზავნილი მაგას აბსოლუტურად არესმოდა არანაირი დიპლომატია მინდა გითხრა რომ მაინც და მაინც დიდი დიპლომატიური უნარების არც აი ეს ახლანდელი ელჩი წარმომიდგენია ძალიან დიდი განსხვავება ხო განსხვავება ნახოთ ნახოთ არა უდიდესი განსხვავება პირველი ექვსი თვე იმასაც ისეთი ქონდა რა დადიოდა იგინებოდა და ასე შემდეგ არა მაშინ დაპირ არა მე პიდა მე გაგაწყვეტინოდა შედარება არ არის ანუ ეს
vizitele să horcelebs, iho Tulukian tananu, iho Beltan, canțcadă să gândim. Mehla, mehla e garași arșadis. Ok, iba de jeu nahaut, ra garași chava tuara. Ce uhedaut, magis dro guac. Mara mehla trame zgetui, ra sula ori tu isin, hu decembrie, gaugzavne cerilis. Mihail Saakashvili gamovida, sasamartluze. Da sasamartlus misa choeneba. Oficialuri. Rom, oriata șuidi, celi șuidi noiembrie, iho ruseti smir, dacă ești li, sahem se po, gada treiele, visam stelu. Amis, ce sahem, gagoaptila, federaluri, gamodzievis, federaluri, biuro, cerili. Me mi ucere, calbaton elci, cerili, da, uthare, ru, esara, ce mi piradim uthovna. Imitoro tu, es simartlia, da, es cerili, da, ithe. Da, da, sturet, nu ar cauit, am cerili arseboba, rogur ceseti sa ertot, imitom rom, tu e cerili arsebos, mașin Salome Zurabishvili, romeli cari, dre Sakartvelos prezidenti, da, uite, Supashvili, romeli zico parlamenti stau jdomare, da, ich premier ministre, iseni comiteti stau jdomare, ministre, da, se șemdeg, arian, kuehnis, mogalate, bi. Ruseta nertat, anhorcielebden, sahemcifo, gada treialeba, Sakartveloshi, da, mașin, Salome Zurabishvili, tribune, bze, kearunda, idges, da, imaši, Münchenis konferencia, zei, toaleti, șesa, sultan, kearunda, zei, de sporter leanis, da, imaš, kibi stavši, imaš, rake, Zelenski, kibi, ha, vapsar, tu, samarskino, ha, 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 tu tu ești un partener bihard, strategiul imitumetes, dar batonebi, tu tu ești ginda troiesco, am căcat naș democrația, ganui tarde, ga interes, mașin tu ești troiesco, serili. Ubralo da, da, sture, tam serili, arse boba, anar arse boba. Ca să fie. Da, ma ga și asa, ne. E ca la paracot, Münchenis conferenție, zero. Sau da, scoate o constituție, dar uevit, isem, atcum. Ara, rapul, da, se garuci, ce? Nu, e salaris. Da, rato ce au uitat. Cadre mi-au găsit. Zelenski stan. Da, ce gândi le-a găsit acest cadre? Mă uiți, da. Ce bi stau și roelul de bara? Și ce sunt cadre mi-au găsit? Deci, sunt atât să el de bute, sape pe areșul de gabusul lobamas. Saakashvili, etc. Saakashvili, zas gakwa, sa etar sari, gasa cu ei. Mitoro, erti svenșevici, da, meuri, stau și bolșevici, romeli svenșevici, da, și zali, gogari, cadri scarci, da, profesionali, regisori, da, mi-a. Da, operatorii ați scos de niște lovani. Ano, cadri, ce am văzut, ghid cum sunt. Mă și cadre, ulei, potoi, mă cadre, nahida. Nu, cadri, ți da, ulei, cadri, mungisen, potoi, șelba, gamohato, ai nebismieri, sama seriani, filmișina. E firam în de ghid. E srai, oha. E firam în de ghid, hai, ți. Unicaluri, are cadri, are unicaluri, mă ulei, netau, istau. Te mi-ți spui, esari, esari, șesa zlebluba, erta derti, șesa zlebluba, rameli, sarsebul, rameli, drosa cereps. Fotosmeti, dros, era ferioera cereps. Marto foto acelebs dros, documentura ta acelebs dros. Ai scadre ruț, ai set gas, imas, kibi stau și Zelenski s-o luie, e sare gacerebuli dro, amas verga ekseva, vera sodes versa. Bedisera. E gacerebuli droa. Sua vera peri dros, vera acelebs. Erti este tipo to, uci, mholo de erti, șelba beoria, magra mevici erti, Kimleri ucureus, fotografs, da, tot ahnistin turme utresu, escarciaris, Himleri. A, Gebelsi, Ugurevs, fotografs. Ce dacă ne zicem, Utrecro, Escaciari Ebreli, Vinciems. Es, mai, es, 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 au teli holocausti. Ai teli toale, muzeumi, are ceal, ceal. E care gacele boli drum, aga su izahi. Sua era peri dros, era ce. Mim goni, va fsa elome zora, bi se zela, para că e una și uțui tot. S-a interesul figura, s-a interesul figura, agarari. Ar sara per și esi, ce se ighe, e clar. Es mite, a? Mancurtis gahal. Man curtis gansahele, barari. Ho, nu e ca garma interes. Sai tu ca garma interes. Sra imitoro nu. Ici ra, ari, mi-e picro pur, sai tu, e spostu, sa cartelul și unda gaukunde, sra. A nu, imitoro nu, unda gaukunde se spostu. Ici ra, gori ram, ia, guard, sa parlamentul, cu ecana, și leba, know-how, movi, gondot, ram, unde se spostu, aga și leba, imitoro, sirțuili smeti, sirțuili smeti, samțuharo, tra. Gansa cu trebuie tu ca nascrinul dros, ce e nichidan, vei rapsul hedat. Es bolu sami, nu ai ravici, ragit hrai. Ai, mă govrebo, ai e citut, gauș, trebuie să-l vezi foto.
Ai ეს არის ფოტო. Ვა ხო ხო ხო. შეხედე, აი შეხედე მის თვალებს. ხო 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 ხო. ეს არის გებელსი, რაიხსმინისტრი გებელსი. ეს რაღაცა მიაწოდეს ნუ სამუშაო შეხვედრა ალბათ და უყურებს ფოტოგრაფს და უთხრეს რომ ეს არის გაიგორო ეს არის ფოტო ებრაელი. Ну а ეს ის როგორი ფოტო არის ეხა? ეს არის მართლა ეს ფოტო. ეხა ცოტა ხანში მადლობთ. ცოტა ხანში მეგობრებო, ეხა ერთი წუთით მე კი ბატონო, ხოდა ოდიში მზადარ ვარ, მაგრამ გავუშვებ ახლა იმ ვიდეოს. კი ბატონო, ის ვიდეოს გასაგებია რა, ახალს ვერებს ვერ ვნახავთ, ხო? იმიტომ რომ ეს ვიდეოა ბოლო ერთადერთი რასაც აკეთებ ბოლო დროს არის ეს ვიდეო რა. მაშინ დავადა. ისე არის საკუთარ თავს არ უნდა თევდე პატივს, იმ ქვეყანას არ უნდა ცემდე პატივს, იმ შენ წინაპრებს არ უნდა ცემდე პატივს, ვისაც თითქოს შენ წარმოადგენ, ხო, რომ აი ესე იქცეოდა, როგორც ეს ქალბატონი იქცეოდა მიუნხენში რა. ხო, ნუ ეს ეს ისე ეს ჯერ ისედაც რამინდა გითხრა იცი, საკუთარ თავს არ უნდა ცემდე პატივს, რომ ამ ბოროტ მასხარას ელოდებოდე, რომელმაც ერთი წუთი ეხლა ეს სისხლში ჩააღჩო ჩვენი მეგობრებო, აი ეს არის ვიდეო. მეგობარი ერი, მინდა გითხრა რა. სამარცხვინო იგივე არის ფონდერლაინთან, იგივე ზუსტად. ზუსტად იგივე. ეს არის ადამიანი, რომელსაც ღირსება აქვს დაკარგული. ბაქ მოდელაინი, ბაჭო. არა, ნუ რა მნიშვნელობა აქვს? არა, გოგა, რატო აქვს ისე? ბიჭო, ისე რა არის? ეხა ძალიან მნიშვნელოვანი დროა რა, საერთოდ აი მინდა გითხრა, რომ არა, ეს საქართველოს პრეზიდენტია მაინც ფორმალურად. ჩემთვის, მაი არა, მაინც არა, ჩემი სიძლიერო, კი ბატონო, საქართველოს პრეზიდენტი ეწოდება. რა არის ეს რა? ეს არის საქართველოს პრეზიდენტი და სალომე სამადაშვილი არის საქართველოს დეპუტატი. არა, და ის რა ქვია და კიკუ აშაძე არის პარლამენტის წევრი, წითლიძეც პარლამენტის წევრია. ხადარაძეს აქვს პრეტენზია, რომ ეხა და ასე შემდეგ ეს უსანგი ხოი. ეს ამას თავი დავანებოთ, იქ რაც დადიან და იქ რასაც ლაპარაკობდნენ. იმდენად შენ წარმოიდგინე, რომ იმდენად ცეცხლოვანი უსანგის კადრი თუ შეიძლება აღმაშფოთებელი იყო ის, რასაც ისინი იქ აკეთებდნენ, რომ ეს ქორძახიაც კი და ეს სამნიძე, ხო ეს? ტაივანჩიკების გამოძილი. ხმა არა აქვს ამას, მაგრამ უხოდ გავუშვით. იმანაც კი ვერ მოითმინე და თქვა, რომ იქ რასაც ლაპარაკობდნენო ევროპაშიო. ხო. უიმე, მე ვარ. რამდენზე ლაპარაკება შეხება? მე ვარ, როგორ მიყარხარ არიციო. Ну, არ ვერ წამო. ხმა გაუტიშე სპეციალური. ვერ წარმოგიდგენია როგორ მიყარხარ. ეტყობა ეს რაღაცა, ლაპარაკება. ანუ თვითონ თავის ფეიბუქზე ხმა გაუტიშე. არა, მართლა ახლა უყურებ რა, უხმო ვიდეო. არ ვერ წარმოგიდგენია როგორ მიყარხარ. აი, არიცი. რასაც მეტყვი ყველა რა არის? ესეთი მედიდური, ეს კალი. უბრალოდ შეხედეთ, მეგობრებო. შეხედეთ და ის ცოტა დაბნეულია. არა? იო, ისიც ხო, მოდი, აქეთ მოკაჩავ ნუგეშენია. კი ბატონო, მოკლედ იცი. ხელები შეხედე ყველაფერი. რასაც მეტყვით გავაკეთებ, იცოდე. ზათავარ. აუ, ძალიან მაგარი. აი, ეს არის კადრი, რომელიც აი, ესე ვარ მე. აგერ თქვენ წინაშე დგევარ ეს, იცოდეთ რა. არა. ხო. აი, კაი. ასე რომ. ხო, არა, სირცხვი, გოგა, სამარეს კადრი არ ქურა რა. ეხა სხვა რა თემაზე გადავა. შე ერთი კაცი არის, ძალიან მაგარი, თუ შეიძლება ჩამიგდეთ ისა. ხო, თავიზოზე ჩააგდეთ თქვენ ეს ჩემთან. ხაზარაძეზე მინდა გითხრა. ხაზარაძეს აქ დათქვა, რომ ჩემი ცეცხლოვანი პარტი. მე რა ის ყამდე, ძი. არსებობს მისტიური ძალები, არსებობს ზეძალები, არსებობს ღმერთი. ღმერთმა სწორსნა მეხი შენ მაქანას და დაწვა. გავარემონტებო იძახის. ანუ საერთოდ აზი არ არის. სად მოხვდა, როგორ მოხვდა? ჩვენ ხო ვიცნობთ ამას, აი, უბრალოდ არა, ხო. არა, ცეცხლო გაუშტა, არა. ცოტა ხნის წინ თქვა, რომ მე ამ ცეცხლოვანი მუსტანგი ცეცხლით და მახვილით ვივლიო. იმაშო, ცეცხლით და მახვილით ზენკევიჩის ცნობილი რომანი როა და კინოც არის გადაღებული. ცეცხლით და მახვილით ვივლიო საქართველოსიო და საქართველოსიო სოფლებში ვივლიო და კორუფციას აღმოფხვიო სოფლებში ბრიჟაზე ივლის და შენ სოფლებში კორუფცია ცეცხლით და მახვილით. მე ერთი რამე მინდა გითხრა რა, რომ აი ძალიან მოკლედ რო დავახასიათოთ და იქ წერტილის დასული. ტიპმა დაიწყო გადაცემა იმით, რომ პირველი მილიონი იშოვა პეტერბურგში.
au ecta amata. Pirueli milioni. Da, am tăvra. Gândește mai că când tu tomeți uci. Rusia ce pus uerișoavi tu arihne bici. Ai FSB stan, KGB stan, FSB, MBB stan, KGB stan. Tu imatan. Șecroli arihne bio. Rusia ce pus uerișoavi. Aușoat. Zoruba. Săcătulos maștabit. Merogos dau pe de ce mocala caps. Cetchlovani. Ezet cu at Mustangit, romelici sunt frumoase, maleșii au acetep, ogor ce sunt cu tăsă. Cât zelep, cât se mag Mustangit. Ezet metoda, cât slovani Mustangit, romelici cât scuda mahuni. Acu eta sunt cu atâna și corupția, nepotis, da im, ezet cu at gacerebul. Slovani Mustangit, romelici cât scuda mahuni. Acu eta sunt cu atâna și corupția, nepotis, da im, ezet cu at gacerebul. Ot cine bismir gacerebul proiectebs. Da, gacerebul. Anu, cât slovani Mustangit, debili, a bodiși. Debili, cetslovani Mustangit, cetsli da mahuilit, anu, e zacnobili, gamonat cu amia, Henrik Senkevici, didi romania, da, didi filmia, gada ce vuli. Agniom i micio, tak i tkul mak, pavșo baš. Cetslovani Mustangit, cetsli da mahuilit, ahkueta, corupția, iblis, sakartveloși, soplev, șava, sa džamia seri, rau si nasu, bevrika i sopeliko, kolak sopelika ja. Ih, ahkueta, corupția, zdak, a mușavez proiect. Chiar am avut genia, am den pus ro harjau de, am den sases harjau, ro televizor și aia se gijet cu ara. Chiar am avut. Am istuis harjau spus. Ise vime ore, pe sari. Și în am avut genia, ro da, iți rogadat se mai imitro, me pirueli milioane vișove ruseci, Peterburgși. Da, tu te meți ucit cu aro ruseci. Eu eri și eu. Ișo, ise, tu ara hașe cruli, cu el asta. Tu în asta și cruli. Ești atât dacă e bine. Ești am isikit, am azi meti dacă se iate bara unda, eu sunt istana, go, tan se scolovani Mustangit da. Se scolovani, da, ma. Asta e bine, ho. Me picro pesi țarari, s-a interesorat, nu. Ici rogori rame. Ați gavert tot. Sami odhi iseti, gavert tot, mara, sami odhi iseti. Rame guac moșmeni li ciamo vida America și erte buli state vida dat cu aru meu ico zan seriosul și cu drebim conda o politico si la paracov sam on da horulio da da horuli și cu drebim rasnișnam sa America și erte buli state am na gabaz des ho da horuli și cu drebim șeile bai ico spets organul eptan spets data se buli eptan sa das davale bas miigeb imi stuis da mag am dac davale bas ruigeb da asrul ne bineps. Tu-i tonat cedilo, psoroșia, srolo, sogon, mustang, sisen. Zelenski, roca i coinis ceasului, bokmedi, ucrainis, prezident. Gata că evita să mi-o iei. Squagan, i da azi, iar ata visi mașini. Aba rogor, n-a fi rogor, ești cu ambo, pro cadre, ești cu cargi, cadre, ești cu statromele, cu el la fel. E ceas, va. Da, vini, ga, e mi-o vini, rem. A mengoni security camera. Ragața tu se vede. Ai șehede? Aba șehede. Gauhaj de tchandachan, amat parchakov, una prosta ițin, amat ce, ara, es,
მეგობრებო, მე ვაკეთებ წინა წარმატებას. ხაზარაძე ყველაზე მეტ პოვოს, ყველაზე მეტ საბაბს მოგცემს, რომ დავცინოთ ამ კამპანიის გამო. თუმცა კონკურენტები ბევრი ხავს. ოღონდ მომავალში ნუ ლაპარაკობ. გვაძლევს. გვაძლევს. თუმცა ბევრი ხავს კონკურენტი. Ну ам донис ара. Ахо, ай албат ара. Ну ай хабе. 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 И батоно. Ис ара. Кирчи иса саждомич ро лапаракопс. Ара, ис амшар лапаракопс, изад ми ходит дадис марто. Ис ис верафе. Иса, эсит ძალიან საინტერესო персонажია ეს, რა ქვია, ჭიჭე. ჭიჭე, მაგრამ ხო. ჭიჭე კი არა, კიკუ, კიკუ. კიკუ, ჭიჭო არ უნდა. ეგ არის კიკუ ვაშაძე. ძალიან კიკუ ვაშაძე, ხო? კარგად ძანდებოდეთ, ჩემო კარგო. კარგად იყავით. აიხარე, უგულესი მადლობა, ჩვენ ძალიან საინტერესო ორი სტუმარი გვაქვს.